სისხლის ფერია, the Blood Fairy. ეს ნიკ, შენ ხო არ დაარქვი ეს ზედმეტი სახელი? კი, მე დავარქვი. ერთ რომელიღაც ჯგუფზე ძალიან დასისხლიანებული ვიყო და საერთოდაც თავიდან ეხლა ამის ხასიათი ეგეთი იყო რა, სულ ან ეს იყო ხოლმე დასისხლიანებული, ან მეტოქე. ისე მშრალად არ გამოდიოდა და ყველანი ეძახდნენ ხოლმე რაღაც ეს ფერია გოგო, რა უნდა ამას სპორტში, რა ჯგუფი, რა ის, რა ეს და მცეკვაზე დადიოდა მანამდე რა, მოცეკვავე იყო ბავშვობიდან. უსამართლობის განცდა რა თქმა უნდა ყოველთვის მაწუხებს ხოლმე და იმიტომ რომ მე დამარცხებას ვერ ვიტან საერთოდ არ მიყვარს და ნიკა საერთოდ რეალისტურად აფასებს ხოლმე ჩემ მოწინააღმდეგეებს და ზუსტად მეუბნება იმას, რაც არის რეალურად. კი, მეც მაგიტომ მინდოდა ელენეს რკენაზე ბრძოლა, რომ არის ის დონე, რითაც ნუ ყველაფერს კარგად აკეთებენ რა. თუ ყავს ყველა დროის საყვარელი მებრძოლი ვინ არის შენი? სისხლის ფერია, the Blood Fairy. ეს ნიკ, შენ ხო არ დაარქვი ეს ზედმეტი სახელი? კი, მე დავარქვი. ერთ რომელიღაც ჯგუფზე ძალიან დასისხლიანებული ვიყო და საერთოდაც თავიდან ეხლა ამის ხასიათი ეგეთი იყო რა, სულ ან ეს იყო ხოლმე დასისხლიანებული, ან მეტოქე. ისე მშრალად არ გამოდიოდა.